გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია, მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის, ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაქვს გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გვექნება უსაშველოების პირველი სეზონის მეხუთე სერიის რეაქცია. სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი და აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. იმის გარდა, რომ Discord-ში ბევრი საინტერესო რაღაცა ხდება, აქ ყველაზე სანდოდ მოდის ნოტიფიკაციები, იმიტომ რომ YouTube მაზავს ხოლმე და Discord-ში სტრიმების და ვიდეოების არხში ბოტი არასდროს არ მაზავს ხოლმე ნოტიფიკაციებს, შესაბამისად არასდროს არაფერს გამაზავთ და ყოველთვის ყველაფერი მოგივა დროულად. ასევე სტრიმის ჩანაწერში ყურება, ვისაც გიყვართ, შეგიძლიათ იპოვოთ ნებისმიერი სტრიმის ლინკი აქ და ჩაუჯდეთ, უყუროთ, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. ამის გარდა კიდე ნუ ბევრი საინტერესო სიახლე იპოსტება ხოლმე აქ, რაღაცა განხილვები არის, ბევრი ჩათია, ნებისმიერ გემოვნებაზე არის ყველაფერი. Steam Summer Sale-ის ივენთიც გვაქვს, სადაც შეგიძლიათ გაეცნოთ ინფორმაციას და არ გამოგრჩეთ საინტერესო თამაშები და ასე შემდეგ. ბევრი მეკითხება ხოლმე, სად ვსტრიმავ ხოლმე ამ რეაქტებს. მთავარ არხზე ვსტრიმავ ხოლმე, Alex Ray ქვია არხს. ვინც არ იცოდით, რატომღაც არ ვიცი, ლინკს დავტოვებ აღწერაში, გადადით, გამოიწერეთ, თუ არ გაქვთ გამოწერილი და ნუ Discord-ში მოგივათ მაგის ნოტიფიკაცია და გადმოხვალთ, როცა ჩავრთავ რა, წინასწარ პოსტავ ხოლმე Discord-ში, სანამ სტრიმს დავიწყებ. და ხო, ძალიან გამიხარდება თუ ჩემი Discord community-ის წევრი გახდებით, Instagram-საც თუ გამოიწერთ, საერთოდ ოქროები იქნებით და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. უი, არის მის? Хорошо. დავიწყეთ. ე რა ამბავია ბიჭო, ამდენი თაფლი. ფუტკარი ხარ შეჩემა? რა მექნა ხაჩო ტო? ტიპს კაპიკი არ ქონდა, რა გამეკეთებინა? რაც ქონდა ის ამოვიღე რა. და სად წავიღო ეს თაფლი? რავი აბა. აი ხო. კოვზი მომიტანე. აა, როგორია ხაჩო? კარგია. ჯანო. შენ თუ იცი ვინ იყო ცოტნე დადიანი? ცოტნე. ცოტნე, ცოტნე. ცოტნე დადიანი, ცოტნე ტო. ცოტნე. დადიანი, აუ, მაგრამ ეცნობა ტო. ცოტნე დადიანი, დადიანი. განაბი? ვინ? ქუდი რა. ბიჭო, შენ სკოლაშიც არ გისწავლია, უბედურო შენ. აი რა, გაფიცებ ვინ იყო მითხარი რა. იყო რა. წადი კარი გააღე. აუმარჯოს ბრა. აუმარჯოს. მის მამა მოვიდა, ხო? კი ბრატო. აა, ჩემი ვეჩნა მალადო იძმა იყავი, იყავი, შემუგიო. როგორ ახარ, გამოჯიქი. ბიჭო. რაღაც სერიოზული საბაზრო მაქვს. ე ვიბადე. აა, მაგიტო არის მეტადონს ეძახიან თაფლს და მაგაზე არის რეფერ. აა, ეგ არ ვიცოდი. ეგეთ რაღაცებთან შეხება არ მაქვს, so I don't know shit, bro. ესე თაფლი ხო არ გაგისწორდება, ჩემი ზე. არა ძმა, გაიხარე. ისე რა ამბავი თაფლია, ხაჩო. სახლში დათვი ხო არ გყავს თუ? თქვენ არ დამენახოთ, ბიჭო. გაიგე? ნამას ხელში მოაგვე. ეს რა შარში გამაზრეთ, ა? რა ხდება ვაფშე რა, რა ხდება? აი ბიჭო, ეხა მამა ჩემი სულელია, მე რა შუაში ვარ. შენ კი არა, ზაკა, მომისმინე, ყველა შუაში ხარ, გესმის? მესმის, რა ცოდოა. არა, ბავშვის თვალწინ ჯერ დამიჭირეს. მერე მესროლეს, ბიჭო. კი რაღამ დამბრიდეს, თო? აბა მაგათი დაშებიც. აუ ჯვარი გწერია რა, რეებს იძახი, მართლა არა გიხდესო ანტულ რა. ამიხდეს კი არა სასწაულად გადავრჩი, ბიჭო. მართლა არა გიხდესო. თან ბავშვის რომელიც რაც დაიბადა იმის მერე წესიერად თვალით არ მინახავს. 14 წელიწადია. 12 და რის გამო? ან ვის გამო? ბიჭო, ან რა ხდება? მე სულ მაგას ვეკითხების, ჩემ თავს ვის გამო, ძმაო? მაგრამ გეხვეწები, შენი ნერვიულობა ძმაო არაფრით არ მიღირს რა და კიდე კაი, უფლისყალობით გადარჩი. მეც ერთი ღამე არ მძინებია ერთი წვეთიც რა და აქ ვყავ. ბიჭო, გადი რა. რა შვებენ, რა ბოზარი ეს? შეეშვი რა. არა, სამსახური ხო დამაკარგინეთ. ძლივს რაღაცა გაძრობილი, საიდანღაც. ერთი ხელით როგორ ვიმუშაო? ოტო. დამშვიდი, ჩემ აგენ ნაპას დაარტყი რა, ცოტა მოგადუნებს და. აუ ატო, ერთი ღერი გააძრე რა, მაგრამ არ ნერვიულდი რა. სიგარეტი მეც მომეცი. აუ, სიგარეტი მომე რა, ჯერ მათ სიგარეტს მომწე მამე. გამომართვით, აიღეთ ჩემმა. მომე ბიჭო სიგარეტი. რა გჭირი შენც რა ხარ? ეს ტარასა ვინაა, ვინის როლა ვაფშე? პრესტუპნიკია რა, გაღმაუბნელია და. ბიჭო ვაფშე აქეთ არ იყო და ეხა ჩამოვიდა. ხო. ვინც არ უნდა იყოს, ბიჭო, სროლა როგორ უნდა გავუტარო? აი მაგაში გეთანხმები რა. იმენა დასაბრედია ბიჭო. იასნია რა. მაგრამ ერთი ვაცადოთ ეხ მამაჩემს რა ასულია ხაჩოსთან და დაალაგებს თემას და ჩემ. ხო, ხაჩო დაალაგებს რა. ეს ხაჩო ვინაა ძმობას გაფიცებ, ა? ბიჭო, ხაჩო მომავალია, ჩვენიანია ვიღაც. დღე-დღეზე ელოდება დო. მომიკიდე ერთი. გავიდა ვადა ძმა. მინდა დავიბარო იქ სადაც საჭიროა და იმინა ჩოხოსნების თვალწინ მინდა გავაფარჭო ლახო არის. ჩემო კარგო, დაწყნე. მიუხედავად ყველაფერს დასმანებითო. ბიჭო, მისაღებზე უნდა დავაყენო ძმაო ეგ მასტი და იმინა უნდა მივაღებინო თავისი. ვის დააყენებ, რას ააყენებ? ვერ გავიგე რა, გაიმეორე. მისაღებზე მინდა მეთქი ეგ მასტი დავაყენო, გაიგე? დაწყნარდი, რა მოგივიდა ბიჭო, ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა. იასნია, ყველაფერი ისე გაკეთდება, როგორც ჩვენ გვეკადრება. ბიჭო, უფლის წყალობით, რაც მთავარია. ღვთის წყალობით, მეგობრებო. ხაჩო ბრიდავდა ბიჭო, გაიგე? ნო. მანქანაში ჩემ ხელში გაზრდილი ბავშვი მეც და დაიჭრა ბიჭო, კიდე კაი რომ გადარჩა, მადლობა უფალს თო. ის ბრიდავდა? ჩემი უბნელი ბავშვი მეც და მეთქი მანქანაში და დამიჭრა. ცოტა ტონი აკონტროლე ძმაო, აქ ყრუები კი არავინ არა ვარ. არა ხაჩო? ლადო ვარ კერვალიშვილი, ძმაო. ლადო. ვის ვესაუბრებ? ლადო, ჩემო ძმაო, დაჯექი ჩემო კარგო და დამიწყნარდი. ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა. ღვთის წყალობით. ყველაფერი რიგზეა, დაწყნარდი, დაწყნარდი. ჯანო. შენ ახლა მართლა ცოტა ხნით დაგვტოვე რა. ეს შემიერთე. აი გავა. ბოლო წევის მოწევას ვაპირებდი მაინც და ბარემ მოვწევ რა. ხაჩო, რომ მოვწიო, ხო არ გაგიწყდება? ბიჭო, მამა შენი კი არა ვარ, რაც გინდა ის გააკეთე. აა სუნის პონჩი თორე. მამა შენი კი არა. ბოლომდე მეგონა რომ მამამისაც თამაშობდა. აი, ცუდი ბიჭი არ არის, მალადოია. მალადოია რა. რა საქმეს მოვაგვარებთ, ლადოში. დავიბარებთ, სადაც საჭიროა, როგორც საჭიროა. გადავრეკავთ თურქეთისკენ ჩვენებთან. მაგრამ მეც მაქვს თურქეთი რამე ახალი ხოდია თუ? I don't know. ხო შენთან. ბიჭო, ხო, ესენი ქერავენ მთლიან შოუს რეალურად რა. და ის რა ქვია? რომელიც დაჭრეს, სახელი ვერ დავიმახსოვრე. ონ თუ მოგეწონება. ისმენთ მო. რა შესაძლოა? იო, ბარიგაზე ვერ გასული რა. დიდი მაყუთი აქვს. ოღონდ ამ საქმეს სჭირდება კარგი გაკეთება. ეს შენ თუ ამას იზავ, პაპალამ გავიყო ძმო. აღოთიაო? რა სიტყვი? მაქარა ვარ. ხაჩო. არ გახსოვს ახალგაზრდობაში ეს ვაკეთებ. აი, რომ მახსოვს, იმიტომ გეუბნები რას. და ბარი გავინო. ჩო, ვიჭო. აი, მე ვიცი, აი, ბარი. ხაჩო. ა, საბერძნეთიდან გირეკავენ, ხაჩო. საბერძნეთიდან გირეკავენ, ტო. საბერძნეთიდან? ჩო. ვა. ვა. ჯოხი, ჯოხი, ხაჩო. აჰა, კაი, კაი, ხო, კაი. რა ხდება, ჩემი ძმა? აგვარებს, ტო, აგვარებს. რას აგვარ? ას ბებერი ლომი, ტო. აი, მომიძახი. დღე გამიძახი. მაგა რო დაიძახა. ხო ვიცოდი. ჯინგარი ხარ? ეხა გული წაოვა, ხო? უეჭველი გული წაოვა, ან რაღაცა ეგეთი დღე-დღეზე. ეცვალე ჩემი ძმა ხა. ორ დღეში მანდა ვარ. ჰა. ო, ჩემო კარგო, კარგად, კარგად, კარგად. საბერძნეთში მივდივარ. აი, მოაგვარე ბებერო. რას ამბობ, ხაჩო, ტო, აუ გავიქცევი რა, უსა შამპანი უშ ამოვიდა ძმა. დაიძახა აუ, ჩემი პროდე მაინც მე წამო. აი, მე. ბიჭო, რა არის ხაჩო? არაფერი. ხაჩო რა არის? არ ვიცი, გულია რა. რა, ხაჩო, რა ხშეს, რა? რა წავა ხაჩო, საბერძნეთში? რას ამბობ, ტო? ხაჩო, ხაჩო. ხაჩო. ხაჩო რა შეჭამისა რა? სიტყვები აკონტროლე განავრთა ძმაო. შენ ბიჭო რა შენ აუ, ბიჭო, მომისმენ. გული. გული. ალღო, გული. გული 112-ში დარეკეთ ქვეყლებო გვხვდები. ვა ხაჩო. ხაჩო რა გჭირს ჩემი? დარეკე ბიჭო, დარეკე. მომე რა. ეს რაღა მიზე მეცხვარ წამოვიდე ამერიკაში. ა? რა იყო გეშინ? მეცხვარ წამოვიდეო. ია. ეშინიათ ბოზებს ბიჭო. ე ხო იცი რომ არაფერს არ მეშინია ძმო. როსდა მარტო სად გაგიშვათ თო? აქ რომ ყავხარ ხო ამაშენე რა. რამხელა შარებში გაგხვიე ბიჭო. მე გაგხვიეთ ბიჭო შარი. აბა ვინ გაგხვიე? შენ ხორიშვილო რამეს გაკლებთ ბიჭო? ვერ გავიგე და აი ვატულის დაჭრას კიდე არავის არ ვაპატიებ. დავყრი ღორებივით მაგ ბოზებს. აუ ლადო. არავის დაყრა არ მინდა რა. წყნარად მინდა ვიყო. ოჯახს შევურიგდე რაღაცა პროფილაქტიკა მქონდეს ჩემი და всё რა, ბევრს ვიტყო. აბაროტი მერე შეჩემა. რა აბაროტი, ზუკა არ მინდა მეთქი, დამანებე რა. შენ არ გინდა ქუჩას უნდა ძმაო და ქუჩა ითხოვს ძმაო. რა ქუჩა, ლადო, არა ვარ მანდ, არა. გავიგე ძმაო, მაგრამ შენ რო გესროლეს ძმაო, მე მესროლეს. მე რომ ესროლეს, ამათ ესროლეს. იასნი. და რა უნდა ვქნათ ეხა? ეხა ჩვენ უნდა ვესროლოთ, მერე იმას, მერე ისევ ჩვენ და აღარ უნდა მორჩეს, ხო? იასნი. რა ვქნათ რა, ძმაო? საუბარი. ბიჭო, არ უნდაო, ტოლიკამ ხო თქვა, ეს საუბარიო ვაფშე არ უნდა, ბაზარიო, კიდია. არც მე არ მინდა ძმაო მაგათთან ბაზარი რა. სადაც ვნახავ იქ გავაპარჩაკებ მაგათ, ბიჭო, ეგენი არიან ბოზები. კაი, ლადო რა, მორჩეთ რა, ამ არაფრის მომცემ ლაპარაკს, ძმებო რა და დროა იმაზე ვიფიქროთ, რომ ფული როგორ ვიშოვოთ და წავიდეთ ამერიკაში. კაროჩე, თქვენ მაინც იმ ტიპს უნდა ენდოთ, ხო? სხვა არა გზაა. შენ ბიჭო რა გაატარაკე საქმე მართლა. ტოლიკას ვენდობი მეთქი, ბიჭო, ტოლიკას. ბიჭო, დამეხიო ზაგერ შენი ტოლიკა რა, გამიტრაკე შენ მეცი ტოლიკა. შენ ბიჭო წეს. ბიჭო, actually თამაშით, ნუ ლადო ოკეი, ესეც ოკეი. სულ მავიწყდება ამის სახელი, მოიცი ჩათი ავსკროლო ვნახო. ვატო. ზაკა მაგრა თამაშობს, აი ზაკა იმენა, ხო აზე ხარ, ზუსტად როგორც უნდა ითამაშოს, ძალიან დამაჯერებლად თამაშობს, იმენა მჯერა. ეს ხანდახან მოიკოჭლებს, ზაზაც ცოტა ხანდახან მოიკოჭლებს თამაში რა. აი ზაკას იმენა ყველაზე როლში ყველაზე შეჭრილი ზაკა არის ცვეთში. აი იმენა მაგრა გაასწორა. რავი. ციერად ილაპარაკე რა, კაც ისეთი ნაბიჯები აქვს გადადგმული თქო რომ ვენდობი თქო და ერთი წუთი რა. ვის ენდობი ძმაო, ჩემზე მაგარი ნაბიჯები. მაგას არ ვამბობ, მაგრამ ვენდობი. ერთი წამი რა. მე წავედი. სად წახვედი შეშე? ლაპარაკიც არ მინდა თქვენთან, საერთოდ რაც გინდათ ის გიქნიათ, ძმაო. სწორი ნაბიჯი არის, მეც ეგრევე მოვიქცევ. ვატო დამელოდე რა და ორ წუთში მეც ამოვალ რა. მე შენ ბიჭო მოაჯვია. ჩამოდი რა, დაჯექი. ჩამოდი დაბლა ერთი ორი. ბიჭო, რაღაცაში მართალია სპარტაკა რა. ეხა ის დროა მარტო იმაზე უნდა ვიფიქროთ და ვიბაზროთ, მაყუთი როგორ დავიადოთ და გავქრეთ მოვხიოთ აქედან რა. ბიჭო, შვილო. თქო ჩარჩენილები ხო არა ვართ. რა ვიცი მამა, ჩარჩენილები კი არა. უსაშველოები ვართ მე მგონი. ახე ესეც აღარ დარჩა. მე რა ნაპასკია მოწევ. მაგას არ იტყოდა. მინდა ამან ეგეთ. აუ მე მოწევ მომაწოდე რა. მეც ამაზე მიწე სად მიწერია ეგ ბოზი. აქ დაიხრჩო ეს. არ მოწიო ბიჭო. ბიჭო, მე ვიცი ფული როგორ ვიშვა. როგორ? აი ბრატ. ნახე. ეგ არის რაც არის. რა წერია, რა ვიცი, რა არის მითხარი რა. აი რა მოვის ქუჩა და რა არის 116 თუ 901 რა არის ეს თო? ე ბიჭო, თქვი რა არის? ეს არის ძმაო. რაღაც. ბანკი, შვილო, ბანკი. აუ სად არის ბიჭო აქამდე თო? აღამდება მერე და კარს არავინ არ გაგვიღებს. მოდი სპარტაკ ერთი ნაპასი ხიე. აუ ზუკა ძმობას გაფისებ კიდე დაგრუზო და ფიქრი მინდა გეხვეწები შემეშვი რა ჩემი გამჭირვებია რა. მე მოდუნდი ბიჭო. რა გჭის გამომართი წყალი დალი. რა არის მართლა რა? ბიჭო, ამერიკაში წასვლა გინდა, ფული გჭირდება და განზრევა არ გინდათ ბიჭო. თან ბარიგები არიან, ვერც იჩიულებენ, ძმაო, ვერც ვერაფერი თან. ბიჭო, განაბის ნაკოლია ბიჭო. რა გჭირს? კაროჩე მე რო 1000-ზე დავდგე და ჩაუსარდე ობიექტს რა. მე მგონი არის ძალიან სწორი იდეა რა, იმიტომ რომ მოიქეცი ბიჭო დიდი ბიჭი შენ რა ორი კაცი იქ უნდა ვინმე რო დამხვდეს, ხომ უნდა დააყენო. აბა როგორია? არის შეჩემა ცხენის მოსულიყავი ბარემ. რა გინდა ბიჭო, რისი ტარებაც ვიცი ის გამოვართვი რა გამიტრაკე. უნჯა კი მოიყარა, მე მაგრამე ვარ. სენიერია ბიჭო, ვიცი რას დადის? რა? საკაი. აბა იტალიელი ხარ ძმაო? აა ბიჭო სპარტაკ გაო არ გაზის კაცს. გეხვეწები შემეშვი რა. მივდივართ რა დავაბია. რა გჭირს ბიჭო მართლა რა ერთი წამით, დავშვინდი ხო. რა. ისინი იმას მალე ვქნათ ეხა რას ველოდებით? არაფერს ძმაო, წავედი. წავედი. მე ერთმა პატიო ყველაფერი რაც აქამდე გამიკეთებ. თოვეს ერთი დღეც გადამაგორებინე მართლა მე მიყვანე იქამდე რა რომ აი ეს ყველაფერი შევძლო რა მართლა არაფერს აღარ უზავ რა აი არაფერს აღარ უზავ აღსარებასაც ჩავაბარებ ყველაფერს უზავ აი გთხოვ ღმერთო რა დღევანდელი დღე მაპატიე რა. წამო რა ბიჭო დავაგვიანე რა გჭირს დროზე. მიდი და მოვყვებით ბიჭო. მიდი რა დროს ეგ არის, მიდი. დამშვიდი ბიჭო. აი ბიჭო დაწყნარდი შენ. ყველაფერი კარგად იქნება რა. ღმერთით იარეთ, დავაი, ჩვენ გამოვყევით რა. მიდი. გაზის კაცის სკუტერით არ მინახავს ჯერ თქვენ ძმობას ფიცის. კარგად იქნება. დავაი, ყველაფერი მაგრა იქნება, მიდი მიაჭირე ძმაო, მიდი. ბიჭო, რკინა ხო არ მიჩანს? რკინა ხო არ მიჩანს? არა, არა. გამარჯობათ. ჩვენ გაზიდან ვართ და შეიძლება შემოვიდეთ, რომ შევამოწმოთ. შემოდით. მადლობა. დავშვიდი. აუ ეხა ამათ შიგნით დაიჭერენ უეჭველი და რაღაცაც უზავენ და აქეთ კიდე ფულს დაატოვებინებენ ამათ, ანუ ტყვე დაიყვანენ და ფული დადეთ უეჭველი რაღაცა, აი ძალიან რანდომზე ვიძახი ეხა მაგას. ძალადობის გარეშე. რა ძალადობა კი არა, დამშვიდი. ღმერთო დაგვიფარე და გაგვაცნე. დამშვიდი. მშვიდად ვარ, მშვიდად ვარ. აღმარჯოს. ეს არის გაზიდან ვართ ჩვენ. ო, გაზი რა, გაზი. შოჩი. მაგრამ ჩვენ გაზი არა. ჩვენ შეშ. ო, რა გაზი არა გვაქვს შეგვეშალა რა. გაზი არა. ჰა. გაზი არ არის, არა, ბიჭო. შედი ჩემი ძმა. ეხლა გავიყვანთ გაზს. მაპატიე რა. ეხლა გავიყვანთ გაზს. არ გაინძრე. აბა რა მოქო ბიჭო? არა აბა რა მოქო? დროზე აი ეგ პარკში, აი პარკიდან ამოალაგე. მალე დავწყნარდე კი არა, მალე გქენ. შენ მიდი იმათ მიხედე. მიდი დავაი. მიდი დავაი. ერთი წამი, ეხა რომელია ბარიგა, რომელი არ არის ბარიგა, ეგ როგორ უნდა გაარკვიონ? ერთი 116-ზე მივიდნენ, მეორე 911-ზე. პიზდეც, აუ ეხლა ერთ წესიერს ახევენ მაყუთს და ერთ ბარიგას. აუ მაგარი სტრანია, კაი, ლოცი. დროზე ბიჭო! ჰეი, დავშვიდით რა ქალბატონო რა, ერთ წავს ხმას არ ამოიღებთ, არაფერი არ მოხდება. ოიმე, ბოდიშით რა. რა შეჩე? ოიმე, ჩავიჯვი, შეჩე, მე გამივარდა. ახ, ჩემი შენ დროზე გააგრძელე ჩვენ. შენ რას მიყურებ ბიჭო? გიცანით. რა მიცანი, რა რანაირად მიცანი არა ის ვინა ვარ აბა? შენ ის რეპერი არ ხარ? არ არსებობს. ოკეი. რა რეპერი ბიჭო, რა რეპერი, ის რეპერი, ტო. რა რეპერი, ხო არ წავიდი? რეპერი არა ის. დროზე ბავშვმა მიცნობენ რა შეჩე. ეგრა რომ მომიდო პოპულარობა გამოჭრა. ნახოი რა ისე რას ნერვები მაქვს. მალე. მალე რა ნერვიულობ, დამშვიდი ბიჭო. ისე ხო ვისაიმე რომ ბარიგა იყოს. მაგარი ხარ. ეგ ჩულქი მოიხსენე შეჩემა. წავედით რა გეხვეწე. ბიჭებთან დარეკე რომ ყველა არ შევიდნენ იქა ბიჭო. დავრეკა. იდი რემენი გაიკეთე. გაიკეთე რემენი შეჩემა. არ გაგვაჩერო. სად არიან ჩემი? ეხლა ველაპარაკე ლადო და მოვდივართო და რა ვიცი, არ ვიცი რა. რა ხდება ბიჭო? იქაც ბარიგა იყო თო. რა ხდება მამიჯან რა? რა ხდება კი არა, წავიდეთ, ძმობას გაფიცებ რა, წავიდეთ. აი რა შემიძლია რა ეს? მიდი დროზე მიგავდე. რა თესლი პრიუსია? ეს რა ის არის? ვითომ BMW-ს ზრავიდებს კაპოტის ქვეშ ახლა გამოვყლებდები. სად გააძრეს? ხო. სად ხარ ბიჭო? რა არის, რა გინდა? ბიჭო, მანქანა დაიწვიე რამე და მოდი მალე. შენ კამერებით მიყურებ, ძმობას გაფიცებ თუ რა იცი მანქანა რო ვიყიდე? მართლა ბიჭო. სააღოლტო. კაცმა რო კითხოს ფული არა გაქვს. ავტო ლომბარდიდან გამოვიყვანე ბიჭო ბოლო კაპიკებით. ფული აღარ მაქვს ვაფშე, უნდა წავიმუშაო რა. ხო და მოდი აქ, იმ მოპედის მაყუთი უნდა მოგცეთ ან? ოხ. რა იშოვე შეჩემ? მოდი მართლა. ეხლა ეს მივა. ბლად, ესე იგი ერთ-ერთი მოიცა. ორ მისამართზე ხო მივიდნენ, აბა რომელი იქნება ბარიგა და ეგ ერთ-ერთი იყო ბარიგა და ერთ-ერთი არ იყო ბარიგა. ესე იგი გაიტანეს, გაქურდეს ბარიგას სახლი, ამ ბავშვმა იცნო ეს რეპერი, პოლიცია გამოიძახეს ამათმა, ამ კვალზე დაადგებიან, ეხა ამას ურეკავენ რომ მოდიო ფულს მოგცემთო, ეს მივა მანც და ყველას ერთად დაიჭერენ. ჩემი კარგი მოვტყან. საქმე გვაქვს სერიოზული. და ისევ ამას შეეტენება. არ მცალია ჯერ რა. მოდი ბიჭო. აუ არა. კაი ჩამიგდე ლოკაცია. არა რა, გთხოვ არა რა, გთხოვ არა. გეხვეწები არა. თუჩი. აი ძალიან გთხოვ ეგ არ იყოს. ეს რა შუქები აქვს ალბომში? ეს რა შეჩება რა ბეტმენის პრიუსით მოხვედი. დაჟე BMW-ია ჩე. ბიჭო, რავი, რაც იყო ლომბარდში, ის გამოვიყვანე რა. სატაქსაოდ მინდა. ტაქსაობა დაიწყე ბიჭო? ხო, მერე? არაფერი სანთებელა არ მომპარო შენა ბოზარო შე. ბიჭო. რა გინდა აქ, რატო ჩამომიყვანეთ? რა ხდება აქ, ძმო ბაზგაფიცა? მიდი ერთი გამორთე ეს რაღაცეები და შევიდეთ ბიჭობა გველოდებ. მიდი ის ახალი წელიც გამორთე რა არის ჩე. King of the Drift რო წერია ლაბოვეზე, შეიძლება გამოვყლებ. მიდი და წამო აბა შევიდეთ ერთი. მაგარი მანქანა დაგითრევია ძმაო. მეტი აგრესია, მეტი ქუჩა, სისხლით ნაშოვნი ფული, მიდი. როგორ ბიჭო? ცუდზე იფიქრე რამეს. ცუდზე იფიქრე რა. მეტი სანახაობისთვის მაიცა? ხო არ გამოყლები ბიჭო, რა შვები თუ ფულებს რას ფანტავს? აუ, ვითვლით ლადო რა. ო, რამდენია რა, გვაინტერესებს. რამდენია მე? 40,000 გავცდით ლადო. ჯერ სათხართ, ო. ნაგოზრები როგორ წუწუნებენ ბიჭო, ფული არა გვაქვს მაგა. ნახე რა გაწოვა აქ ამ ბუხარს. რა გაწოვა ბიჭო, რა გაწოვა. ბიჭო, გაგიჟდით. მოდი ბიჭო, აქ რას აკეთებთ, ო? ავი ორი ჰამბურგერის ფულია რა მაინც. ო, ჰამბურგერის. მიხდება? რა გიხდება ბიჭო, არც მინდა ვიცოდე საიდან გაქვთ ეს ფული. არ მითხრა ბოზიშვილი ვიყო სპარტაკი. ბარიგას დავეცით, რა შეიძლება. ფონი ჭალაში. თან ორ ბარიგას დავეცით ერთად. კანაბების ნაკოლი იყო ძმაო, ქურდებმა ჩაგვაწვეთ ეს ეგრევე რა. პროსტა შენ აღარ გითხარი ჩეჩე. ხო რა, კარგი გიქნიათ ძმაო. მაიცა, აბა შარავთ ბიჭო, რატო ჩამომიყვანე გამაგებინი? აი რატო ჩამომიყვანეთ რა? ბიჭო, მაღალ დონეზე შევასრულეთ ძმაო, თან ბარიგები რა გაბოზდებიან თუ რა. ხო არა, თქვენ რო გიცნობთ შეასრულებდით ბაზარი. მაიცა ეხა მომისმინე ერთი სამი. აი ეს იმ მოპედის ფულია, დაჟე მეტია. არ მინდა მეთქი ბიჭო, თავი გამანებე. გამომართვი. რა არ გინდა ბიჭო, გამომართვი ეხა ეს და ჩამოდე ორი წამი ტრაკი მართლა რა ჩეჩემატო. ნუ ხარ ეგეთი თავდაბალი და მორიდებული რა. აიღე ბიჭო, რას აკეთებ? ვეღარ ვცნობ ამას. მომართვი ეხა და დაგენძრევა იცოდე გამომართვი. მაგიტო ხარ გარხეული ეგეთი რო ხარ. ეს ბანკა რაღა არის? არაფერი რავი ლადომ რაც არის ყველაფერი წამოიღეო რა. რამდენი იქნება იცი? ბიჭო, ხვალ ბათუმში წაგვიყვანე რა. რა ბათუმში ბიჭო, რა ბათუმში შემეშვით მეთქი თო? ესეთ სიტუაციაში ვარ, ჩეჩემა, რა გჭირს ე? ბიჭო, შეიძლება წლები ვეღარ გვინახოთ, ო რა გჭირს მართლა? თან კაი ამინდებიან და გავერთობით რა. შენ ბიჭო მართლა ხო არ გამოგირეცხეს ტვინი ამ ამერიკაში თუ რა გჭირს? თან და ახალი მანქანა დაგითრევია, ბეტმენ. რა ახალი მანქანა მაიცა? მანქანა დაიადე? რა იშოვე ბიჭო? გილოცავ. შეიღბლიანე. ო, მაგარი იღბლიანი ვარ. აუ რა პალასაზე ვართ. აი მე განსაკუთრებით მაგარ პალასაზე ვარ, ლომბარდიდან გამოვიყვანე და ტაქსაობას ვაპირებ. მაგარ პალასაზე ვარ. რას აპირებ ბიჭო? ტაქსაობას რა. ხო და რამდენად წახვალ ბიჭო ბათუმში, ა? რა ჩამოვდიოდი რა მინდოდა. ეგა რა წავსულვართ ბიჭო ამერიკაში. იასნია ბიჭო, ოციანები ცალკე დაალაგე. ო, მაგას კი ვაკეთებ. ისე მე რო არ ეხა დაადგებიან. აი ძალიან გრძნობ რომ დაადგებიან ეხა. ყავდეთ რა გეშველებათ ბიჭო, რა გეშველებათ. და მე რო არ ყავდე შენ ვინ წაგიყვანდა ბიჭო? აღარ მოვდივარ ძმაო ამერიკაში. რაო? ღადაობ, ხო? რა მეგეწყინა ლადო თუ რა არის? ჰა, ღადაობ. მაიცა ეხა რა ამერიკაში არ მოდი. აღარ ბიჭო. ლადო. ლადო, არ მომწონ ხარ ლადო. რას ვქვი ამერიკაში არ მოდიხარ ერთი მითხარი აბა. აღარ მოვდივარ და всё რა. ეგრე გადავწყდე და მორჩა რა, არ მოვდივარ და ეგ არის. და რას ნიშნავს ეგრე გადავწყვიტე? ბიჭო, მე ახლა თქვენთან ერთად რო წამოვიდე, ძმაო. ეს ნაბოზრები იფიქრებენ, რომ სადღაც გავიქეცი, გაურბი ვარ ამათ, კაი რა, ლადო, ბავშვობიდან მოყოლებული რაც გიცნობ, შინაგანად სულ ისეთი ადამიანი იყავი, თავისუფალი, რომ ფეხებზე გეკიდა სხვები რას იფიქრებდნენ შენზე რა. ეგრეა. და მერე კიდე მაიცა რა სად გარბი ხარ ხო არ ღადაო. გარბიან ბოზები, ძმაო. მაიცა რა ლადო რა. რა დროს ბოზებია, ბიჭო, რა გჭირს ტო, წამო რა. აქ მარტო როგორ დაგტოვო, მა? მერე მიგითხრა ბიჭო რომ მარტო ვარ. აბა ჩემი ყველაზე საიმედო მეგობარი, ოიცნობ ბიჭო. ოი ხარ რო გავარდნოდა. კაი. აი მთელი აი ბოლო სერიის ბოლო ნაწილი ველოდებოდი, რომ ეხა შეუვარდება სპეცრაზმი და გაიტანენ და არ ვიცი რას უზავენ. ანუ მართლა წავლენ ამერიკაში ეხლა შემდეგ სერიაში ვითომ? იმიტომ რომ იმაში რაღაცა, ნუ არ მიყურები ეხა სპოილერებისთვის, მაგრამ რაღაცეები რაც შემხვდა, ის იყო ანუ ვატო ცოტა ნაციხარს გავდა. Not gonna lie. ასე რომ რა ვიცი, აბა აი ჰო, მოდი შემდეგიც მივაყოლოთ. ვახ.